იცი, აი რა ამით რას აღწევთ, ამით რა უნდა მივიღოთ ამით, აი და ეკლესიის გმობით, პატრიარქის გინებით, ტელევიზიები იყვნენ, რომლის ეთერებში პატრიარქის აგინებდნენ, ლანძღავდნენ, არასდროს ხმა არავის არ ამოუღია. იმ კუბოსთან დაკავშირებით რო იძახიან და მე წარმოიდგინე, პირდაპირ წერია იმ საიტზე, თუნდაც მაგ კუბოზე ზოგიერთი მღვდელი რო ამართლებს და რაღაც რო ლაპარაკ, პირდაპირ წერია იმ საიტზე, რომ ეს კუბო, ეს ჩინური არის იესო ქრისტეს გამოსახულებით, იესო ქრისტეს გამოსახულებით. აქ იმაზე კი არა, რომ ზოგიერთი მღვდელი რო ყვება, ხატი ნაკურთხი უნდა იყოს და რაღაცა. აქ ხო შეგნებული დამოკიდებულება იყო. მე არ მინდა დავიჯერო შეგნებულად გააკეთეს მათ, მაგრამ მე როცა აღვნიშნე თქვი, რომ თუ ადამიანებმა ეს შეგნებულად გააკეთეს, ეს არის მტრობა. აი სხვა კი არაფერი არ იყო. იმ ჩემი ცოლის დაქალებში მღვდელი რო იყო, ბავშვი ხატი დაახევინეს ფილმში რო იყო, იმ სერიალში. რატომ იყო, რომ ადამიანებს მიაჩვენა ამ ხატის დახევა, წმინდა ხატებზე ვიღაცების სურათების გამოხასახვა. ესე დაიწყო კომუნიზმი. სხვა კი არა, სხვაგანაც კი არ დაწყებულა ეს კომუნისტური ისა, ეკლესიის დევნა და ეს ამდენი წელია ეკლესიას გლანძღავენ, გვაგინებენ.